საწვავის კრიზისის პარალელურად რუსეთის გაზის გიგანტი პოზიციებს კარგავს გაზპრომის აქციები ისტორიულ მინიმუმამდე დაეცა. ანალიტიკოსების შეფასებით მასშტაბური ვარდნა ჩინეთთან ციმბირის ძალაურის გაზსადენზე, მოლაპარაკებების შეჩერებამ ევროპულ ბაზარზე მოთხოვნის შემცირებამ და ინვესტორების მზარდმა სკეპტიციზმმა გამოიწვია. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ გაზპრომმა ევროპის ბაზრის უდიდესი ნაწილი დაკარგა და შემცირებული საექსპორტო შემოსავლების პირობებში მუშაობს. უკრაინის მთავრობას ახალი მინისტრთა კაბინეტი ხავს. პრემიერი დღეიდან სერგეი კორეცკია. განსაკუთრებული უკმაყოფილება თავდაცვის მინისტრის მიხაილო ფედოროვის გადადგომამ გამოიწვია. მან დღეს დაადასტურა, რომ გენერალ სირსკისთან უთანხმოება აქვს და თანამდებობის დატოვების მიზეზიც ეს იყო. ფედოროვის მხარდასაჭერად დღეს კიევში მოქალაქეები შეიკრიბნენ. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი კირ სტარმერი თანამდებობის დატოვებამდე უკრაინაში ჩავიდა. მან ზელენსკისთან ერთად ომის გმირების მემორიალი მოინახულა. პრეზიდენტის ბრძანებით უკრაინულ-ბრიტანული ურთიერთობების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული დამსახურებისთვის სტარმერს უკრაინის ერთ-ერთი უმაღლესი სახელმწიფო ჯილდო თავისუფლების ორდენი გადაეცა. ბათუმში მანქანა აქვე ითქალს დაეჯახა. მისი მდგომარეობა მძიმეა, როგორც ადგილობრივები ამბობენ, შემთხვევა დღეს ბარცხანას დასახლებაში მოხდა. ის სასწრაფო დახმარების ჯგუფმა კლინიკაში გადაიყვანა.